გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 4-ზე, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. საპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილები და რამდენიმე საათში მიხეილ კალანდია დაკავებულია საქმის ოქროს მოწმე, რომელიც სასამართლოს გადაწყვეტილებით არასანდო მოწმედ იქნა მიჩნეული. პირი, რომელმაც ჩვენება 5-ჯერ შეცვალა, 3-ჯერ გამოძიებისას, 2-ჯერ კი სასამართლოში ფიცის ქვეშ. ის 1 დეკემბერს მომხდარ კონფლიქტში მონაწილეობდა და ეგრეთ წოდებული პირდაპირი მოწმეა. ეს ის მოზარდია, რომელიც 51 სკოლასთან დეიდაშვილის მირზა სუბელიანის შვილის თხოვნით მივიდა და საქმის გასარჩევად მეგობრები მიიყვანა. კალანდიამ პირველად თქვა, რომ ბრალდებულ არასულ წლოვნებს ჩხუბის დროს დანა არ ქონიათ. მომდევნო პროცესზე კი მოწმემ ჩვენების შეცვლა. გასულ პროცესზე ბრალდებული მეგობრების დაცვის სურვილით ახსნა. კალანდიამ სასამართლოზე დეტალურად ისაუბრა, თუ ვისე ჭირა დანა, ვინ ურტყამდა დანას. მან ასევე თქვა, რომ თავად მოგვიანებით რამდენიმე წავით შევიდა ფარდულში გასაშველებლად. კალანდიას მიერ შეცვლილი საბოლოო სცენარი ემთხვეოდა პროკურატურის ვერსიას. ჩვენ ვნახეთ პირველი გამოხმაურებები ამ თემაზე. ასევე დღის ამბებში 2-ზე ჩვენი სტუმრები საუბრობდნენ, მათ შორის გამოძიებო კომისიის წევრიც იყო ჩვენთან სტუმრად. საუბრობდნენ ამ დაკავების შესახებ, თუ რა ხარვეზები გამოავლინა და იყო გამოვლენილი ამ საქმეში. ჯგუფურად დამამძიმებელ გარემოებებში მკვლელობის ჩადენის ბრალდებით დაკავებული მიხეილ კალანდია ქალაქის მთავარ სამართლოშია გადაყვანილი. მას ბრალს ოფიციალურად ჩვენი ინფორმაციით ხვალ წარუდგენენ. ვერ ჩავთვლით, რომ ეს საქმე დასრულდა, რადგან ბევრ კითხვას უნდა გაეცეს პასუხი, თუნდაც სამოხელეო დანაშაულს, ვინ მიიყვანა ეს საქმე აქამდე. ეს სარალიძეების ოჯახის ადვოკატის ნესტან ლონდარიძის განცხადება. მსგავსი შეკითხვები სხვა იურისტებსაც აქვთ. რატომ გაჭიანურდა გამოძიება და რა გარემოებები უშლიდა ხელს სავარაუდო დამნაშავის დაკავებას? ვინ არის ამ თემაზე პასუხისმგებელი პირი? ეს შეკითხვები აქვს მიხეილ ბენიძეს. ის ფიქრობს, რომ გარკვეული პირები პასუხისგებაში უნდა მიეცნენ, ან სამსახურეობრივი რეაგირება უნდა არსებობდეს ამ თემაზე. ხორავას საქმეზე პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ ამ საქმის გაყალბებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის 10-მდე თანამშრომელია პასუხისგებაში. მისაცემი, ჩვენ გვყავს იდენტიფიცირებული ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობდნენ საქმის გაყალბებაში, თქვა სერგი კაპანაძემ. მას ქართული ოცნებიდან უპასუხა კიევოლსკიმ. სერგი კაპანაძის განცხადება სამართლებრივი თვალსაზრისით არაკომპეტენტურია, ამბობს ვიცე სპიკერი. არ შეიძლება კომისიამ საგამოძიებო სტრუქტურა ჩაანაცვლოს და თავი შეიქოს იმით, რომ გამოძიებას მათმა გამჭრიახობამ აჯობოს. ჯერ ერთი, ეს გამოძიებამ დაადგინა და არა კომისიამ. გამოძიება ამას ისედაც დაადგენდა კომისიას, რომცა რემუშავა, თუმცა კომისიის მუშაობასაც გარკვეული პოზიტივი ჰქონდა. ნუ რა ვინ დაიჩემებს, რომ გამოძიება ჩაატარა და საგამოძიებო სტრუქტურა შეცვალა. როცა სასამართლო დაასრულებს, მერე ვიმსჯელოთ, რომ მომა გამომძიებელმა შეუწყო ხელი გაჭიანურებას, ამბობს პარლამენტის ვიცე სპიკერი. ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბ მელიქიშვილი კი ეჭვობს, რომ დანაშაულის დაფარვაში კონკრეტული თანამდებობის პირების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. ის ასევე ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს დეტექტივების სამმართველოს ყოფილი უფროსი იოსებ სიგუა მარნეულში არჩევნებზე თითქმის ყველა უბანზე დარბოდა და გაყალბების ყველა სქემაში ყავს ხელისუფლება შეყვანილი. ამიტომაც წარმოუდგელად ეჩვენება მისი პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება. მოვისმინოთ რამდენიმე კომენტარი, რომელიც პოლიტიკოსებმა გააკეთეს. იმისათვის, რომ ამ საქმეში სამართლიანობა ბოლომდე იყოს დაკმაყოფილებული, სამართალი ბოლომდე იყოს დაკმაყოფილებული, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დანარჩენი რეკომენდაციებიც, რომელიც გამოსცა დროებით საგამოძიებო კომისია, იყოს შესრულებული. განსაკუთრებით ის რეკომენდაციები, რომლებიც ეხება იმ ადამიანების პასუხისმგებლობას, რომლებიც მუშაობენ ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის სისტემაში, რომლებმაც ეს საქმე გაამრუდეს და გააყალბეს თავის დროს. ეს პიროვნებები არიან იდენტიფიცირებული, ჩვენ გვყავს 10-მდე ადამიანი სახელი და გვარი იდენტიფიცირებული და ჩვენი რეკომენდაცია იყო, რომ ამ ადამიანების ქმედებებზე დაწყებულიყო გამოძიება. ყოველგვარ ნიშნის მოგების გარეშე ვამბობ, რომ კაპანაძის განცხადება არაკომპეტენტურია სამართლებრივი თვალსაზრისით. არ შეიძლება, რომ კომისიამ ჩაანაცვლოს საგამოძიებო სტრუქტურა და თავი შეიქოს იმით, რომ გამოძიებას აჯობა. სკანდალური განვითარება მიიღო თვითონ ამ შემთხვევაში, მაგრამ ესე ნუ ვიტყვით, რომ პოლიტიკური мотиваცია იყო ამისი მთავარი
განმაპირობებელი. არ ჩანს ნებისყოფა, რომ ძლიერი ნებისყოფის ხელისუფლება არის. როგორც ჩანს, ექვემდებარება გავლენებს. დანარჩენი ალბათ მეორე მხარეც თავის პოზიციას დააფიქსირებს, ძალიან უხერხული. ნახე, ძალით არის ძალით გაყო ხელისუფლებამ ამ საქმეში თავი. ძალით შეიქმნა პრობლემები, იმიტომ რომ ეს არ არის საკითხი, სადაც სახელმწიფო არის ჩარეული ადამიანების უფლებების დარღვევებში. სახელმწიფოს ედავებიან მის უმოქმედობას. ალბათ თავისი პასუხისგებლობა ამას მოყვება. როდის დადგება ეს პასუხისგებლობა, მე არ ვიცით, მაგრამ პრობლემაში ძალით გაყო სახელმწიფო თავი, სახელმწიფოს ბრალი არ მიუძღვის კონკრეტული დანაშაულის შექმნაში. თუ თქვა დანაშაული ვერ გამოიძია, ეს სხვა ამბავია, კომპეტენციის ამბავია, მაგრამ ისე მიიკერა ეს ამბავი, თითქოს სახელმწიფო იყო პირველივე დღიდან, იმ უბედურების დღიდან ჩარეული. ესე არ ყოფილა ბუნებრივი. ჩვენ აი ხა გავესაუბრებით ჟურნალისტ ქეთევან გრიგორაშვილს, რომელიც პირველივე დღიდან აშუქებს ხორავას ქუჩის ტრაგედიას და სასამართლოს ხდომებს ამ თემაზე. ქეთევან, დღეს შენ ჩაწერე ინტერვიუ ლუკა კალანდიას, მიხეილ კალანდიას ოჯახის წევრებთან, ლუკა კალანდიასთან მათ შორის, და ის ამბობს, რომ მისი ძმა უდანაშაულოა და რომ ამის დამტკიცებას შეეცდებიან. ეს კომენტარი გავიდა ჩვენს ეთერში, მაგრამ კიდევ ერთხელ პირველ რიგში, როდის იგეგმება ბრალის წაყენება ოფიციალურად დაკავებულისთვის და როგორია მისი ოჯახის წევრების განცხადებები შინაარსი? ენა, მიხეილ კალანდია ამ დროისთვის დიღმის მთავარ სამართველოში იმყოფება, წინასწარი დაკავების იზოლატორში. მას ბრალს, როგორც ვიცით, დღეს საღამოსვე წარუდგენენ ოფიციალურად, როგორც ვიცით, გამოძიება მას ედავება დავით სარალიძის განზრახმკობას დამამძიმებელ გარემოებაში ჯგუფურად. რამდენიმე წუთში ასევე ველოდებით, რომ აქმოვა მისი უფლებადამცველი, რომელიც კალანდიას მოინახულებს, თუმცა რა კონკრეტული მტკიცებულებები აქვს გამოძიებას ამის შესახებ, ჯერჯერობით უფლება დამცველს, როგორც ვიცით, ინფორმაცია არ აქვს, თუმცა ბრალის ოფიციალურად წარდგენის შემდეგ მას გადაეცემა ეს მტკიცებულებები და სავარაუდოდ უფრო თვალნათელი გახდება რა მტკიცებულებების მოპოვება შეძლო გამოძიებამ. ამ კითხვაზე პასუხი დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში ვერ მივიღეთ. რაც შეეხება უკვე მიხეილ კალანდიას ოჯახის წევრების პოზიციას, ლუკა კალანდია მისი ძმა ამბობს, რომ ვერ დაამტკიცებს გამოძიება მისი ძმის ბრალეულობას, რადგან არ არსებობს ერთერთი მტკიცებულება, რომელიც ამას დაადასტურებს. მიხეილ კალანდიას ძმა ამბობს, რომ 2017 წლის 1 დეკემბერს მის ძმას არ ჰქონია არც ცივი იარაღი და არც ეგრეთ წოდებული ტარი, რომელზეც საუბრობდა საგამოძიებო კომისია პარლამენტში შექმნილი, და ამიტომ ის დარწმუნებული არის, რომ საქმე შეიძლება სასამართლომდეც არ მივიდეს. მამა, კალანდიას მამა ამბობს, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან და მისივე თქმით ეს ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ ხელისუფლებამ ზაზა სარალიძე გააჩუმოს. მიხეილ კალანდიას ხელში დანა საერთოდ არ ჭერია. ბიჭი არის უდანაშაულო და აი უდანაშაულო ბიჭის ციხეში ჩასმა, აი ამ იმით რა ქვია, ბრალდები და ამუხრით, როგორ უნდა, ანუ მაგას ვნახავთ რა, ეს ქვეყანა ის იმითი არაა, ჩალით არაა დაფარული და ყველაფერს არ ვიცი. არ ვიცი. ზაზა სარალიძეს მოგკითხოთ, რომელმაც ასევე ძალიან კარგად იცის, რომ მიხეილ კალანდია ალბათ უდანაშაულოა, მაგრამ ნუ რავი რა, ესე ხდება. ხო, სრული ინფორმაცია გაქვს რა მოხდა ხორავას ქუჩაზე? ამაზე არ უნდა, იმიტომ რომ მე ამ საქმეზე დანაშაულის დაფარვის ბრალდებით მე როგორ გითხრათ ეხლა ეს, როცა კომპეტენცია არის. ყველას აქვს ინფორმაცია, ესე ვიტყვი უბრალოდ. მიდიოდით პროცესზე, მიხეილი უნდა დაკითხულიყო დღეს როგორც მოწმე. და ეს შუა ტრასაზე სპეცოპერაცია ჩაატარეს, გაგვაჩერეს მიხეილი, აიყვანეს და შემდეგ ისე გაჟღერდა, თითქოს მიხეილი ტოვებდა ქალაქს. მიხეილს არც ქალაქი აქვს დასატოვებელი, იმიტომ რომ უდანაშაულოა და არ ჭირდება არაფერი. პატიმრობის შუა პოლიტიკური ინტერესია. როგორ ფიქრობთ, კეცებულობა რო ყოფილიყო, წელს დანახვარი არ დაიჭერდე? არ ვიცი, აწყობ პოლიტიკურად ალბათ. პოლიტიკურად არაფერი მკეცებულება არ არის, არაფერი. არ ვიცი ვის რა აწყობს და ვინ რას ფიქრობს, მე რა ვიცი ეხლა.
როგორც გითხარით, მიხეილ კალანდიას ბრალი ოფიციალურად სავარაუდოდ დღეს საღამოს წარედგინება, რის შემდეგაც უკვე უნდა ჩაინიშნოს სასამართლო პროცესი, რა დროსაც მოსამართლე მისი აღკვეთი ღონისძიების საკითხზე იმშელებს. სავარაუდოდ პროკურატურა დაკავების შუამდგომობით შევა სასამართლოში, თუმცა დაავალოდოთ მოვლენების განვითარებას. როგორც გითხარით, რამდენიმე წუთში უკვე მთავარ სამართველოსთან ველოდებით მიხეილ კალანდიას უფლება დამცველს, რომელიც შევა მისი დაცვის ქვეშ მყოფი სანახავად და შეეცდება, რომ დამატებითი დეტალები გაიგოს იმ ბრალთან დაკავშირებით, რომელიც ოფიციალურად ჯერჯერობით მიხეილ კალანდიას წარდგენილი არ აქვს. კეთევან, თუ არ ვწდები, თუ სწორად მახსოვს, თავად ლუკა კალანდიაც არის მოწმე ამ საქმეში და ის არის პირი, რომელმაც ტანის ამოსი გადაყარა, ხომ? იქნებ გვითხრათ, მას რა როლი აქვს ამ საქმეში? დიანა, ლუკა კალანდიაც ბრალდებული არის ამ საქმეში, დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით და სწორედ მისი და მამამისის სასამართლო პროცესი უნდა გამართულიყო დღეს, როგორც ამბობენ კალანდიას ოჯახის წევრები და სასამართლოსკენ მიდიოდნენ, როდესაც მოხდა, როგორც ლუკა კალანდია ამბობს, ჩატარდა სპეცოპერაცია მისი ძმის მისამართით და დააკავეს მიხეილ კალანდია, თუმცა თავად ლუკა კალანდია გვახსოვს კადრები, რომელიც გავრცელდა, სადაც კარგად ჩანს, რომ კონკრეტული მტკიცებულებები გაანადგურა. ლუკა კალანდიამ საუბარი იყო მიხეილ კალანდიას ტანსაცმელზე, სისხლიან ტანსაცმელზე, ასევე მობილურ ტელეფონებზე. ამ საკითხთან დაკავშირებით საქალაქო სასამართლოში პროცესები ამ დრომდე მიმდინარეობს. დიდი მადლობა კეთევან გრიგორაშვილს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს სამმართველოსთან იმყოფება, სადაც ელოდებიან ადვოკატის მისვლას დაკავებული მიხეილ კალანდია სწორედ იქ ყავთ. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ალეკო ცქიტიშვილთან, ის ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრს წარმოადგენს, რომელიც ჩართული იყო ამ საქმეში. ალეკო, თქვენ იცნობთ საქმეს კარგად, დღეს ასეთ კომენტარს აკეთებდა ზაზა სარალიძე, რომ მან თავადაც ჩაატარა გამოძიება, შეხვდა მონაწილე პირებს, თავადაც ცდილობდა რეალური სურათის აღდგენას და სწორედ მის მიერ აღდგენილ სურათშიც ფიგურირებს მიხეილ კალანდია. აი, რა როლი ჰქონდა მას ამ საქმეში? გასაგებია, რომ მას ბრალი წარედგინება, წინ სასამართლო პროცესებია, რომელმაც უნდა დაადგინოს მისი ბრალეულობის საკითხი, მაგრამ ინფორმაციით, რომელიც არსებობს მტკიცებულებებით, საქმის მასალებით, რა ირკვევა თქვენთვის? ამ საქმის ლოგიკური შედეგისკენ მიმართულება და ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს გარკვეულ წინ გადადგმულები ნაბიჯები, პირველ რიგში არის სწორედ ზაზა სარალიძის აქტიურობის და მისი ბრძოლის უნარიანობის შედეგი. რომ არა მისი ესეთი ენერგია და მისან დასახულობა, ბევრი რამ შეიძლება დარჩენილიყო სწორედ გამოუძიებელი და არ მომხდარიყო პასუხისგებაში მიცემა მთავარი იმ მონაწილე პირების, ვინც ჩხუბში მონაწილეობდა და ვისაც თავიდანვე არსებობდა ეჭვი. რა თქმა უნდა, ზაზა სარალიძე, როგორც მოკლული მოზარდის მშობელი, დღიდან ამ ტრაგედიისა თვითონვე თავისი ძალებით ცდილობდა სწორედ ამ მომხდარის შესახებ ინფორმაციის მოპოვებას. მან ის ესაუბრა თავის შვილის მეგობრებს, მონაწილეებს, სხვა მოწმეებს, იქ ადგილზე ნახა ვითარება, მათ შორის იმ ფარდულის შესახებ დაათვალიერა ადგილი. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ზაზა სარალიძეს ბევრად უფრო მეტი ინფორმაცია აქვს ამ საქმესთან დაკავშირებით, ვიდრე გამოძიებას აქვს მოპოვებული მტკიცებულებები. მოგეხსენებათ, რომ ის ინფორმაცია, რაც ზაზა სარალიძეს აქვს, არის სწორედ საჭიროება იმ ინფორმაციის დაზუსტების, გამოძიებას და რაშიც სწორედ საგამოძიებო ორგანოებს უნდა, რაზეც უნდა ემუშავათ. მაგრამ სწორედ ეს იყო პრობლემა, რომ ხდებოდა გარკვეული პირების გამოყოფა და მათთვის ბრალის წაყენება, მათზე აგება ამ ბრალდების და გარკვეული პირების მიმართ იყო თავიდანვე ხელის დაფარება და მიხეილ კალანდია იყო ის პირი, რომელსაც მთელი საქმის განმავლობაში გამოძიება ხელსაფარებდა. იქნებ ის მოწმე იყო, რომლის ჩვენების საფუძველზეც იყო ეს საქმე აწყობილი. ამით ხომ არ იყო პროკურატურის
ვთქვათ, ეს მცდელობები და მეცადინეობები გამპირობებული. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს იყო მიხეილ კალანდია, რომელიც მიმართაც სწორედ იყო არსებობს და არსებობდა და არსებობს ეჭვი, რომ სწორედ მისი ხელისთაფარება ხდებოდა, აქ იყო სხვადასხვა ფაქტორები, ინსტიტუციურ კორუფციის და სხვა გარემოებები ასევე ამ საქმესთან დაკავშირებით, იგივე მირზა სუბელიანის ფაქტორი აქ არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და ამას ვერავინ ვერ დამალავს, რომ სწორედ ამ ფაქტორების გამო ხდებოდა სწორედ მთავარი ფიგურანტების თქვენ რა შთაბეჭდილება გჩებათ და ნაკლებად ფიგურნიშნულოვანი ფიგურანტების ჩართვა ამ ბრალდებაში თქვენ რა შთაბეჭდილება გჩებათ რომ ეს იყო პროკურატურის ჩინოვნიკების ან პროკურორების დონეზე მიღებული გადაწყვეტილება ასეთი ფორმის წასულიყო ეს საქმე კალანდიას აცილებოდა ესე ვთქვათ ბრალდება და ხელისუფლების თქო ჩარტვის შემდეგ თქო ყველა დონეზე მიიღეს გადაწყვეტილება რომ ეს ასე არ დარჩენილიყო. აი, იქნებ თუ მთელი ხელისუფლება იყო ამაში ჩართული, ეხლა რა შეიცვალა და თუ მხოლოდ დაბალი რანგის მოხელეების გადაწყვეტილება იყო კონკრეტული საქმის პროკურორების, აი როგორ ახსნით სპეციფიკას? ეს ამ კითხვაზე პასუხის გაცემა არის ნამდვილად გამოძიების საგანი, ობიექტური გამოძიების დაინტერესების საგანი. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არ არის ჯერჯერობით ინსტიტუციურად შესაძლებლობა რომ დამოუკიდებელი გამოძიება წარიმართოს, სავარაუდოდ სამართალდამცავი საგამოძიებო კომისია არსებობდა ამ თემაზე. კი, ამის თქმა მინდა მეც რომ მე ვგულისხმობ რომ დამოუკიდებელ საგამოძიებო მექანიზმი არ არსებობს, რომელიც დაობიექტურად გამოიძიებდა სამართალდამცველი ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან სავარაუდოდ ჩადენილ დანაშაულებს, ხოლო რაც თქვენ ამბობთ ეს პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიის რეკომენდაციებში სწორედ პირდაპირ არის აღნიშნული. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია ისიც არის რომ დაიწყოს მოკვლევა პროკურატურის წარმომადგენლების მხრიდან სავარაუდოდ სამოხელეო დანაშაულის ჩადენის თაობაზე ხდებოდა თუ არა მიზანმიმართულად საქმის ფაბრიკაცია, ხდებოდა თუ არა მიზანმიმართულად გარკვეული პირების ხელის დაფარება. იგივეს ვკითხულობ საქართველოს სახალხო დამცველის მიერ გაცემულ რეკომენდაციებში, სადაც სახალხო დამცველი პირდაპირ აღნიშნავს, რომ არაერთი ხარვეზია გამოვლენილი საქმის გამოძიებაში, მათ შორის რომ საგამოძიებო ორგანოება ვერ უზრუნველყეს გარდაცვლილ დავით სარალიძის მკვლელობაში მონაწილე ყველა პირი დამნაშავეთ ცნობისთვის საკმარისი მტკიცებულების მოპოვება და სასამართლოსთვის წარდგენა. ასევე სახალხო დამცველი აღნიშნავს, რომ გამოძიების ტაქტიკა შესაძლოა არ ემსახურება და დამნაშავეთა სრულად გამოვლენის საჯარო ინტერესს და ასევე არის კითხვები თუ რატომ არ ჩაატარა, რატომ ჩაატარა დაგვიანებით კონკრეტული საგამოძიებო მოქმედები გამოძიება, რატომ არ ჩაატარა კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები მთავარი ფიგურანტების მიმართ ამ შემთხვევაში ვინც მონაწილეობდა და რომ ასევე სხვა პირების მიმართ, მათ შორის შედარებით ნაკლებად მნიშვნელოვან ფიგურანტების მიმართ, რატომ მოხდა ესეთი აქტიური საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება. ჩვენც სწორედ ეს კითხვები ჰქონდა დღიდან დაწყებული წინასწარი გამოძიების ეტაპიდან, როდესაც ადამიანის უფლებათა ცენტრი ჩაერთო ამ საქმეში. ჩვენი ორგანიზაციის იურისტი ნესტან ლონდარიძე ზარა სარალიძის ინტერესებს იცავს სწორედ გამოძიების ეტაპიდან. პირველი გარღვევა ამ საქმეზე იყო პირველი ინსტანციის მოსამართლის ეკარეშიძის განაჩენი, რომელმაც თავდაყირა დააყენა პროკურატურის მიერ გამოძიებული საქმე და ამ მოსამართლის ასე რომ ვთქვათ პოზიცია არის ნამდვილად დასაფასებელი და გმირობის ტოლფასი და სწორედ იმ დღეს ჩვენ ნახეთ რომ უკვე დაიწყო ამ საქმეზე შემობრუნება. მთავარი პროკურორი ირაკლი შოთაძე გადადგა, ეს იყო პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი, მაგრამ ჩვენ იმ დღიდანვე ვითხოვდით სწორედ დავაყენებდით იმ მოთხოვნებს, რაც ასახულია როგორც პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნაში, ისე სახალხო დამცველის რეკომენდაციებში, რომ პასუხისგებაში უნდა მიეცეს ყველა მონაწილე, ვინც ფაბრიკაციას ეწეოდა ამ საქმისა. დიდი მადლობა ალეკო ცქიტიშვილს, ის ადამიანის უფლებათა ცენტრს წარმოადგენს და სულხან სალაძე სახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელთან გადავდივარ შეკითხვით.
Сухан, პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ გადადგა მთავარი პროკურორი და საზოგადოებრივ აზრს და აი ამ პროტესტს რომ გავცდეთ, შესაძლოა მართლაც აი ამ სასამართლო გადაწყვეტილებასაც დავუკავშიროთ მისი წასვლა. Მეორე ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებამ თქვენი აზრით რომელი კონკრეტული საჯარო მოხელის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დასვას პოლიტიკური პირველ რიგში? Тебе мадлоба, მოგესალმებით, მოესალმები ტევე პირველის მაყურებელს. Ცხადია, ოდესაც მაშინდელმა მთავარმა პროკურორმა დატოვა პოსტი, ეს ბევრად უფრო ადვილად სათქმელი კი იყო საზოგადოების მხრიდან, რომ დიახის უნდა წასულიყო დაკავებული პოსტიდან და პრაქტიკულად ამაზე საზოგადოებაში რაღაც ერთგვარი კონსენსუსიც იყო. ჩვენ ნახეთ გადაწყვეტილების გამოცხადებიდან ძალიან სწრაფად უამრავმა ადამიანმა მოიყარა თავი მაშინ პროკურატურასთან, მაგრამ როცა ახლა ვსაუბრობთ ჩვენ უკვე სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, აქ ვფიქრობ, რომ აუცილებელია ცალკე ამ საკითხის დეტალური შესწავლა, რა როლი ითამაშეს კონკრეტულმა პირებმა. ეს შეიძლება იყოს გამომძიებლები, შეიძლება იყოს პროკურორები, შეიძლება იყოს სხვადასხვა რანგის ჩინოვნიკები, რომლებიც პირდაპირ მნიშვნელობით არანაირ შემხებლობაში არ უნდა ყოფილიყვნენ და მათ სამსახურებრივი კომპეტენცია არ უნდა ყოფილიყო გამოძიებაში რაიმე ფორმით მონაწილეობა, მაგრამ რეალურად ვინ რა როლი და რა ფუნქცია შეასრულა ამ პროცესში, ფიქრობ, რომ ეს ცალკე გამოძიების საგანი უნდა იყოს და ცალკე კონკრეტული პირების პასუხისმგებლობაზე უნდა ვისაუბროთ. რაც შეეხება პოლიტიკური პასუხისმგებლობის ნაწილს, ცხადია, პოლიტიკური პასუხისმგებლობის ნაწილი არის მნიშვნელოვანი ელემენტი, მაგრამ არა ერთადერთი, რომელიც ამ საქმეს ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში და მათ შორის დრობითმა საგამოძიებო კომისიამ პრინციპში დაადასტურა ეს თავის დროზე, რომ ამ საქმეში გამოძიებას ჰქონდა სერიოზული ჩავარდნა, იყო მნიშვნელოვანი პრობლემები და სწორედ ეს პრობლემები არის ის ინდიკატორი, რომელზეც საბოლოოდ ჩვენ უნდა მივიღოთ პასუხი, ვისი დამსახურება იყო ეს? ეს იყო მიზემ მიმართულად კონკრეტული ადამიანების მოქმედების შედეგი, თუ ეს იყო ის, რომ კონკრეტულმა გამომძიებლებმა და პროკურორებმა არ იცოდნენ რა როგორ გაეკეთებინათ? ერთიც და მეორეც ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. თავისთავად მიანიშნებს იმას, რომ ამ საქმეში იყო მნიშვნელოვანი ჩავარდნა გამომძიების კუთხით და ჩვენ ნახეთ პრაქტიკულად კონკრეტული შემთხვევა, როდესაც მოხდა იქიდან მოყოლებული დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში, მათ შორის დრობით საგამოძიებო კომისია, რაზეც საუბრობდა, რამდენი საგამოძიებო მოქმედება იყო, რომელიც შეიძლება და შესრულებულიყო და არ შესრულდა თავის დროზე, და რომ არა ეს საგამოძიებო კომისია, ჩვენ პრაქტიკულად ბევრს ვერაფერს ვერ გავიგებდით საქმის სპეციფიკიდან გამომდინარე და განხილვის ინფორმაციდან, როგორშიც ეს ხდებოდა თავის დროზე. ერთი რამ ცხადია, რომ თუ ამ რეზონანსის და ამ მასშტაბის საქმეს შეიძლება და ამდენი პრობლემა ყოფილიყო გამოძიების მხრიდან, და ვამბობ ამას იმიტომ, რომ პრაქტიკულად როდესაც ეს ფაქტი მოხდა, ეს იყო შემზარავი მოვლენა, ცხადია, მთელი ქვეყანა ამ თემაზე საუბრობდა, ყველას ინტერესი მიმართული იყო იქითკენ, თუ როგორ მოხდებოდა ამ საქმის გამოძიება, დადგებოდა თუ არა კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი, მედია, საზოგადოება, სამხალხო სექტორი იქნებოდა, პოლიტიკური პარტიები იქნებოდა, ყველა საუბრობდით ამ საკითხის მნიშვნელობაზე, მუდმივად იყო განსაკუთრებული ყურადღება გამოძიების და პროკურატურის საქმიანობაზე და საბოლოოდ მივიღეთ ის, რომ პროკურატურა საუბრობდა ერთ სასამართლო პრაქტიკულად უთხრა, რომ მათ მიერ დაყენებული საკითხები, რაც იყო ბრალდების მხარის მხრიდან წარმოჩენილი, არ იყო თანხმედრაში და არ იყო გამყარებული მტკიცებულებებით. ეს უკვე ნიშნავდა იმას, რომ თუ ამ მასშტაბის და ამოცულობის საქმეზე, როცა ამხელა ინტერესი იყო, გამოძიება შეიძლება ჰქონოდა პრობლემა, იოლა წარმოსადგენია ალბათ ჩვეულებრივ მარტივ საქმეებში, რომლის გახმაურებაც არ ხდება, იქ რამდენი პრობლემა შეიძლება არსებობდეს კიდევ. ასეთი კითხვა მაქვს იურიდიულად, როგორ არის, როდესაც პირველი ინსტანციის პირველი ინსტანციის სასამართლო პროკურატურას უთხრა ის, რაც უთხრა, ამის შემდეგ პროკურატურა იგივე ვერსიის გასასაჩივრებლად წავიდა ზემდგომ ინსტანციაში, ორივე მხარემ გაასაჩივრა, წავიდა გასაჩივრებაზე. აი, რა უნდა ექნა უკეთეს შემთხვევაში პროკურატურას? ანუ ამაზე უკეთესი გზა ქონდა თუ არა, ვიდრე ორი ინსტანციაში მის მიერ შემუშავებული ვერსიის გაბითურება? ის, რომ პროკურატურას თუ დაუშვებთ, რომ არ გაესაჩივრებინა პირველი ინსტანციის განაჩენი სააპელაციო სამართლოში, პრაქტიკულად მისი მხრიდან კაპიტულაცია იყო სრული და ნიშნავდა იმის აღიარებას, რომ მათი მხრიდან არასწორად იყო კონკრეტულად ის ბრალდება წარმოდგენილი, რაზეც სასამართლომ შემდგომში უთხრა, რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც მას ხო, მაგრამ ეს ხომ ისედაც ასეა, საზოგადოებრივი აზრი ხომ ასეთია? კი, არა, გეთანხმებით,
კიბატონო, კი. მე ვლაპარაკობ პროკურატურამ რატომ გააკეთა ეს. თუმცა სააპელაციო სასამართლოს განაჩენის შემდეგ და ჩვენ ნახეთ შინაგან საქმეთა სამინისტრო რას ამბობს, რომ გაჩნდა ახალი წინაპირობა, რომ კონკრეტული პირი დაკავებულიყო, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა გვითხრას, რა ახალი მტკიცებულებები აქვს, რომ ამ კონკრეტულ პირს აკავებს სწორედ, რით არის ეს გამყარებული. მე ახლა არც ვიცავ და არც ვთქვათ ვამბობ, რომ მართალია ამ თყვანია ეს კონკრეტული პირი. მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხვიდან გაკეთებული განცხადება, რომ მათ აქვთ მოპოვებული სხვა მტკიცებულებები, უნდა გვითხრან რა მტკიცებულებებზეა საუბარი. შეიძლებოდა თუ არა ეს მტკიცებულები ყოფილიყო მოპოვებული უფრო ადრე. შეიძლებოდა თუ არა პროკურატურას ეს საქმე წარემართა სწორედ ისე, რომ კონკრეტული პირის დაკავება თუ უნდა მომხდარიყო ბევრად უფრო ადრე, მომხდარიყო ბევრად უფრო ადრე. ეს არის კითხვები, რომელიც ჩება ღიად გამოძიების მიმართ და ამ კითხვებს ვერსად ვერ გაექცევა გამოძიება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ეს იყო კონკრეტული დაუდევრობა რომელიმე გამომძიებელის და პროკურორის მხრიდან, თუ ეს იყო მიდამიმართული ქმედება, რომ კონკრეტული პირის პასუხისმგებლობა არ დამდგარიყო დღის წესრიგში. ის, რასაც პროკურატურა გვეუბნებოდა პრაქტიკულად განაჩენის გამოცხადების მომენტიდან, რომ ისინი დარწმუნებულები იყვნენ, რომ მათი პოზიცია იყო აბსოლუტურად საფუძვლიანი, აბსოლუტურად გამყარებული მტკიცებულებებით, მაშინ ბატონი შოთაძე გადადგომამდე რამოდენიმე საათად რა იმასაც გვეუბნებოდა, რომ ჩართავდნენ მაღალი დონის ექსპერტებს, სპეციალისტებს, რომლებიც დაადასტურებდნენ მათი პოზიციის მართებულობას. ახლა ვხედავთ, რომ სასამართლო ამბობს, აპელაციო სასამართლო, რომ ამ საქმეში ერთი პირი არ იყო პრაქტიკულად მონაწილე, თუმცა საკითხი ვის მიერ მიყენებული ჭრილობით დადგა სარალიძის სიკვდილი, ეს არის საკითხი, რაზეც ამ ეტაპამდე კითხვაზე პასუხი არ არის გაცემული. გასაგებია, თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ ამ საქმის სრულყოფილი გამოძიებისთვის საჭირო ასევე იმ გამომძიებლების ქმედების და მოტივაციის შესწავლა, რომლებმაც ასეთი საქმე წაიღეს სასამართლოში? კი ბატონო, მე ნამდვილად ფიქრობ, რომ აუცილებელია, რომ ამ საქმეს ჩვენ შევხვდეთ კომპლექსურად, არა მარტო ის თქვათ რაც კარგია, არამედ ვისაუბროთ ისიც მათ შორის, ან ცუდი, არამედ მათ შორის თქვათ ისიც, რა აკლდა ამ საქმეს და რა აკლია ამ დრომდე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ყველაზე ისეთი საკმანძო კითხვა ამ საქმეში, რაც სამწუხაროდ გაჩნდა, არის ის, რა როლი მიუძღვით კონკრეტულ გამომძიებლებს და პროკურორებს, მათი როლი და მონაწილეობა ამ პროცესში, რომ ამ დრომდე საბოლოოდ ჩვენ არ არის ისეთი გადაწყვეტილება მიღებული, რომლის მიმართაც საზოგადოებას არ დარჩებოდა კითხვები, ამ პროცესში მიუძღვით თუ არა რაიმე ბრალი კონკრეტულ გამომძიებლებს და კონკრეტულ პროკურორებს, და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის, თუ მათ მიუძღვით ბრალი, ვინ იდგა მათ უკან, მათ დაავალეს ეს, თუ მათ მათინებით გააკეთეს, ანუ დაფარეს გარკვეული ტიპის ფაქტები, გააყალბეს ან გაანადგურეს მტკიცებულებები. მე დაშორების დონეზე ვლაპარაკობ, ცხადია ახლა. ნებისმიერ შემთხვევაში შემდეგი ნაბიჯი, რაც უნდა იყოს გადადგმული, ფიქრობ, რომ არის სწორედ პასუხი ამ კითხვებზე, როგორ მოქმედებდა გამოძიება, როგორ მოქმედებდა პროკურატურა და რეალურად მათი მოქმედება იყო სუბიექტური ფაქტორებით განპირობებული, თუ ეს იყო ობიექტური სირთულე, რის გამოც მათ კონკრეტული გადაწყვეტილებები ვერ მიიღეს თავის დროზე. დიდი მადლობა. მადლობა სულხან სალაძეს, ის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას წარმოადგენს. რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება ნუკრი ქანთარია, ქართული ოცნებიდან. ვით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია ნუკრი ქანთარია, ქართული ოცნებიდან. ბატონ ნუკრი, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობ ჩვენ კითხვებს. თქვენ ასეთი რამ თქვით დღეს, უშვები იმასაც, რომ თავიდან ხორავას ქუჩაზე მომხდარიყო ვიღაცის მხრიდან ხელის დაფარების ცდელობის სურვილი. არ შეიძლება საქართველოში ეს არ ყოფილიყო. ანუ ფიქრობთ, რომ სურვილი გასაგებია, მაგრამ მათ შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს დღეს ვინმეს, რომ ხელი დააფაროს კონკრეტულ დამნაშავეს ან საქმეში მონაწილე პირს? ანუ თქვენ დაუშვით, რომ ეს საქმე ასეთი იყო იმიტომ, რომ ქართულად ვიღაცას მოუნდა ხელის დაფარება? მოგესალმებით. საერთოდ ხორავას ქუჩის საქმე არის ხმა მიბრუნდება, თუ შეიძლება გაასწორო. კი ბატონო, ვთხოვ ტექნიკურ პროდიუსერს. ხორავას ქუჩის საქმე ურთულესი საქმე, არა იმიტომ მხოლოდ, რომ მართლაც საშინელი სამედიცინო შედეგი და ტრაგიკულად დასრულდა, არამედ იმიტომაც, რომ თითქოს ყველამ ყველაფერი რაღაცა იცოდა და სადაც საჭირო იყო, არავინ არ საუბრობდა ამაზე. და ბუნებრივია, რომ არც ფრჩხილებს არავის არ აძრობდა, არ სიგარეტებს არ აწვავდა, არც ეჭვმიტანილს და არც მოწმეებს,
და ყველა საუბრობდა რაღაცას სხვა აბსოლუტურად ალბათ სხვა ვერსიებს. ყოველ შემთხვევაში, აი რამდენი იყო დაკითხული, თქვენ გახსოვთ და ჩვენებები როგორ მიმდინარეობდა, ხომ? აი ამ ყველაფრიდან ბუნებრივია, რომ იკვეთება რაღაც გარკვეული მცდელობები ამისა, რომელსაც მე არ გამოვრიცხავ. თუმცა ახლა კონკრეტულად რასაკვირველია მიჭირს, მაგრამ ის რომ დღეს ვინმეს ასეთი რამ კონდეს ფიქრა, თუნდაც ფიქრადაც კი, რომ ამ საქმეზე რაღაცა მცდელობა იყოს თვალის მოხუჭვის, სიმართლის ნაკლებად გარკვევის, ნახევარ სიმართლის, ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. ამიტომ ის რაც გახარია, არის გამორიცხული. ბატონო კრი, ძალიან დიდი დრო ორი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება დაშლიდა პროკურატურამ. ერთ შეიძლება. ანუ თქვენ ხედავთ, რომ ეს მარტივად თავისი მოხდა, თუ ეს მოხდა სწორედ საზოგადოებრივი აზრის და თუნდაც საგამოძიებო კომისიის საქმიანობის შედეგად? ყველაფერთან ერთად, ახლა საგამოძიებო კომისიაზე მე ჩემი კონკრეტული აზრი მაქვს და საერთოდ ვფიქრობ, რომ სისხლის სამართლის საქმეების პარლამენტში გამოძიებები ყოველთვის პოლიტიკური რაღაცა გარკვეული ფულების მოპოვების და მცდელობით მთავრდება ხოლმე, მაგრამ ეს ცალკე საკითხია. მეუბნები, რა თქმა უნდა, საზოგადოებაც ის, რომ ეს ძალიან აქტუალური გახდა, ის, რომ ბავშვები დაიღუპნენ, ის, რომ მშობლები ბოლომდე ცდილობდა სიმართლის გარკვევას და რაღაცა იცოდა და ვეღარ ამტკიცა, ეს ყველაფერი ერთად რასაკვირველია. ამიტომ ვამბობ, რომ დღეს მე არ მეგულება ერთი ადამიანის სამართლამცველ უწყებაში ან სადმე სწორედ ახლო-მახლო, რომელიც გაიელებს უბრალოდ, რომ ამ საქმესთან მოდი აი კიდე რაღაცა გადავაფაროთ ამ საქმეს. მე არ ვიცი ახლა დღევანდელი დაკავებული ეს ბავში, რომელიც დააკავეს, რამდენად არის სწორედ ჩამდენი ამ საქმეში, გულისხმობ მას ჰქონდა თუ არა დანა, მან მიაყენა თუ არა, ამას სასამართლო რა თქმა უნდა დაადგენს, მაგრამ ის რომ გამოიკვეთა რაღაც ახალი ფაქტი, რის გამოც ის აღმოჩნდა უკვე სხვა საქმეში ეჭმიტანილი, ის რომ ჯგუფურად კვალიფიკაცია გადავიდა, სწორედ ეს ყველაფერი მოწმობს ამას. ეს საქმე თქვენთვის იმას არ მოწმობს, რომ მართლაც ვიღაცამ შეძლო და ისეთი მსვლელობა მისცა ამ საქმეს, რომ ვიღაცას სასჯელი დაკისრებოდა და ვიღაცასთვის ხელი დაეფარებინათ. ამის ნიშანი არ არის ეს საქმე? როცა პროკურატურა ოფიციალური გამოძიების ვერსიით შედის სასამართლოში, სადაც ამტკიცებს, რომ სარალიძე ჯგუფურად მოკლეს, მაგრამ მოკლა ინიციალებს ხმარობენ გუჯუმ და გუბუმ და ამ დროს სასამართლო ადგენს, რომ იქ სხვა დაუდგენელი პირი იყო და არა გუბუ, რომელზეც პროკურატურა მიუთითებს. ანუ მთელი ეს საქმე თქვენთვის არ არის იმის ნიშანი, რომ სადღაც რომელიღაცა გამომძიებელმა ან გამომძიებლებმა სწორედ ვიღაცას ხელი დააფარეს და ასე ნახევარ ფაბრიკატი შეიქმნა ამ საქმის სახით? იმიტომ რომ ყველა აღიარებს, რომ ინიციატივები არ იქნა მოკლეული თავის დროზე სრულყოფილად. დიახ. დიანა, მეც მანდა ვარ და ხო თქვენ რაღაც სხვა რამეს მეკითხებით, თითქოს მე ახლა სხვა აბსოლუტურად სხვა გამიყო, ხო? მეც ვამბობ აქ, რომ ან არის არაკვალიფიციურობის ბრალი, ან და სწორედ რაღაცა გარკვეულ მცდელობებს ჰქონდა ადგილი, რომ მოდით ორი იქნებ სადღაც რაღაც ვიღაცებთან ჩაიფარცხოს, ალბათ ისე ვამბობ, მაგრამ ეს საქმე წავა ბოლომდე. მე ამის იმედი მაქვს და მჯერა, რომ ეს დღეს აუცილებლად ბოლომდე წავა. ის რომ თავიდანვე მქონდა, მე განცდა და თქვენთანაც მითქვავს და სხვა ეთერებშიც ვამბობდი, რომ ჩხუბის ასეთი ჩხუბის დროს, როდესაც ჯგუფზე მიდის და იციან და ერთი უბნიდან მეორე უბანში გადადიან, ისინი ორიდანით არ წავიდოდნენ, ეს განცდა ყოველთვის ჰქონდა. ის რომ ერთს არ შეეძლო და თითქმის შეუძლებელი იყო 12 ჭრილობა მიეყენებინა, უბრალოდ ვერც მოასწრებდა აი ამ ალიაკოჩში, რასაც ამბობდნენ, რომ რა სტრაფად მოხდა ეს ყველაფერი, ერთი ადამიანი ეს განცდა მქონდა, მაგრამ ამას ეს ერთია ჩემი განცდა და მეორეა, რომელსაც ჭირდება უტყვარი ფაქტები და ამისკენ მიდის სწორედ გამოძიება დღეს და ვფიქრობ, რომ მიუხედავთ, რომ დრო იწელება, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯობია დრო გაიწელოს, მაგრამ საბოლოოდ სიმართლე დადგინდეს და თუ იმე ხელსაფარებ და იმაძეც მივიდეს კიდე საქმე, ვიდრე აეხლა მხოლოდ და მხოლოდ დაიწყონ რაღაცა სიმართლის მაგვარის შექმნა. და ამას არაკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო და ძალიან კარგია ის,
რო სასამართლო სასამართლო არის აბსოლუტურად მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი, ეს გამოჩნდა აპელაციოზეც და ვფიქრობ, რომ ესეც არ არის სწორედ ცუდი, თუმცა ზოგი შეიძლება სხვა წარმოდგენები ჰქონდა ამასთან დაკავშირებით. ასე რომ ამ საკამოდიებო კომისიის მაქსიმალურად წავა საქმე ისე, რომ მშობლებს არ ქონდეთ რაღაცა გარკვეული ეჭვები, აღარ ქონდეთ დარჩენილი. მაგ მე მგონი, რომ ეს საქმე აბსოლუტურად იქნება სწორედ ბოლომდე მიყვანილი, ოღონდ რა ვადებში და რა როგორ, ამაზე რა თქმა უნდა მე გამიჭირდება საუბარი და არ მგონია, რომ ეს უახლოეს დღეებში მოხდეს. ბატონ ნუკრი, რისი დამსახურებაა, მაინც კითხავთ ამას, რისი და ვისი დამსახურებაა ის, რომ თქვენი, დიანა, პირდაპირ გეუბნები, თქვენი დამსახურებაა. მედიისა. თქვენი დამსახურებაა. თქვენთან ერთად, არა, თქვენი პირადად და ასევე მედიისაც და ასევე საზოგადოებისაც, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ასევე ყველა იმისი, ვისაც ჰქონდა, რომ ბოლომდე არის მისაყვანი საქმე და სასამართლოსი, პირველი ინსტანციის სასამართლო, ასევე მეორე. საბოლოოდ ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, საბოლოოდ უნდა გადაწყვიტოს სასამართლომ და სასამართლომ ორჯერ მიიღო სწორედ ასეთი გადაწყვეტილება და მეორედ კიდევ უფრო გაამკაცრა და იქ თქვა, რომ არიან დაუდგენელი პირებიც, რომლებსაც ჰქონდათ სხვა იარაღი, როგორც ჩანს, ესე გამოიკვეთა, ხო, ესეთი შთაბეჭდილება დაგვრჩა და არა ინდივიდუალური თავდასხმები, არამედ ჯგუფური. და ეს უკვე ბულებრივია, რომ ავალდებულებს ყველას, რომ ახლა წავიდეს ბოლომდე ეს საქმე და წავაკიდეს ბოლომდე. ბატონ ნუკრი, აი რას გულისხმობთ თქვენ საქმის ბოლომდე წაყვანაში? დიახ, მათ შორის იმ პირების გამოვლენას, ვინც ბოლომდე წაყვანაში გულისხმობ იმას, რომ რამდენმა მიაყენა და თქმა ეს საბოლოოდ უნდა გაირკვას, რამდენი დანა ფიგურირებდა, დანები შეიძლება ვეღარ იპოვონ, ის შეიძლება წასულია ბაქოშია სადღაც, კვარსა აქ უკვე წაყვანილი, არ ვიცი, ან სადღაც არის უკვე დაკარგული და ეს ნივთკიცებები შეიძლება ვეღარ იყოს, მაგრამ მაქსიმალურად უნდა მოახერხოს სწორედ გამოძიებამ და ალბათ მოწმეების ხელმეორედ დაკითხვა იქნება, თუ როგორ ახლა მათ საქმეში ვერ ჩავერები, ვინც მოიტყუა და არასწორი ჩვენება მისცა, იცით, რომ მათ მიმართაც იქნება არის და არის კიდეც და იყო კიდეც აღძრული. მოკლედ, სრული სურათი უნდა აღდგეს და ახლა შეიძლება დანა ბევრს ჰქონდა იქ, მაგრამ არ სამოუღია ჯიბიდან, ხო, ამაზე არ არის საუბარი. ვინც გამოიყენა ეს დანა, ვინც მიაყენა ჭრილობები, იქ ერთი და სხვაც არის დაჭრილი, თუ არ ვწდები, რომელსაც მცირეოდენი ჭრილობა ჰქონდა და ეს საერთოდ, ნუ, მხოლოდ ვიგებდით ხოლმე, ისე პრესიდან იყო ძირითადად. გონი არის კიდევ ერთი ახალგაზრდა იყო და იმაში. აი ეს ყველაფერი უნდა მობრუნდეს, ხო, უნდა მობრუნდეს ყველაფერი და ეს სრული დრამატურგია აღსდგეს ამ საქმის და ის ხალხიც, ვისაც დარწმუნებული ვარ, რომ ნანახი აქ იქა და მეორე სხვა ჩვენებებს აძლევდა უკვე რაღაცის გამო, ალბათ მათაც მგონია, რომ უნდა უკვე ისე, აი სწორედ სხვა გამოსავალი აქ არ არის. ეს უნდა დადგინდეს აუცილებლად ბოლომდე ეს შეშვარიტება და მე მჯერა და არავითარი საფუძველი არ მაქვს, რომ გახარიას ახლა არ ვენდო ამ საქმეში. გასაგებია. დიდი მადლობა ნუკრი ქანთარიას, ჩვენ საუბრობდით ხორავას ქუჩის საქმეზე და ეს საქმე დღეს კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური მას შემდეგ, რაც მეორე ინსტანციის სასამართლოს განაჩენის კვალდაკვალ დააკავეს მიხეილ კალანდიამ. მისთვის ბრალი ოფიციალურად ჯერ არ წაუყენებიათ, ჩვენი ჟურნალისტები მუშაობენ ამ თემაზე, ხოლო თავად ზაზა სარალიძე იქნება ინგა გრიგოლიას რეაქციის სტუმარი. მე გემშვიდობებით, დღის ამბები ეთერში იქნება ხვალ ისევ 2-ზე და 4-ზე. ნახვამდის.